მოგესალმებით ძიბოსო, მეგობრებო, მაგ ხავთ Games Nemesis-ი და ესე იგი დღეს ჩვენ ვითამაშებთ Subnautica Below Zero. კი, ესე იგი დავბრუნდი Subnautica-შიც და YouTube-ზეც. You better stop. უკვე სამი კვირა არ გადამიღია ვიდეო, ან უფრო მეტი დროა. რა და ნუ კომენტარში წავწერე რომ არც ვიცოდი რა როდის დავბრუნდებოდი, მაგრამ როგორც ჩანს, ჯანდაბა დავბრუნდი. გარკვეულ პერიოდში რაღაც გარკვეული პირობების გამო ვერ ვიღებდი ვიდეოებს, მაგრამ მოსწები ეხლა უკვე უფრო ვიაქტიურო, მაგრამ ვერ შემოგთავაზებთ ხოლმე დეილი ვიდეოებს, ან ყოველდღიურ ვიდეოებს, მაგრამ შეიძლება 60 დღეში ერთი ვიდეო დაიდოს ხოლმე, ზუსტად არ ვიცი. და თუ კიდე დავიკარგები, ვეცდები უფრო ადრე შეგატყობინოთ ხოლმე კომუნიტიში ვიდრე მაშინ. ახლა ასევე Subnautica-საც დავპოსტებ კომუნიტიში, რომ გადავიღებდი, ვთქვი რომ გადავიღებდი უფრო მალე, მაგრამ როგორც ის დავიკარგე, ამიტომ ხოლმე ეხლა ვიღებ. და იმედი არ დავაგვიანე. არ ვიცი ვის აქვს საერთოდ გადაღებული საქართველოსში, ქართულ YouTube-ში ვინმეს თუ გადაღებული Subnautica Below Zero, მაგრამ არ ვიცი. მაგრამ ძველ Subnautica-ს სამწუხაროდ ვერ გავაგზავნებ, რადგან save-ი დავკარგე. და ანუ იმ ძველ save-ს აღარ გავაგზავნებ ხოლმე. ამიტომ ვითამაშოთ Subnautica Below Zero. აღწერე კომუნიტიში როგორ რა იყო ეს თამაში და ასე შემდეგ. შეგადადით კომუნიტიში, ნახეთ აღწერილობა ამ თამაშის და მოდი პრინციპში დავიწყოთ, რავი, ასე არ ვარ survival. ერთი ვიდეო ნახეთ დასაწყისში რაღაც გრაფიკა შევამოწმე, მეტი არაფერი. ოკეი, ნახოთ რა არის. ჯანდაბა. Loading-ს ცოტა დიდი ხანი მიაქვს, მაგრამ ჯანდაბა, მაგამდე ვილაპარაკებ რაღაც რაღაცეებზე, თუ რა იქნება ჩემს არხზე მომავალში. ვეცდები გადავიღო რა შეიძლება მეტი ახალი თამაში. არ მგონი ბოლომდე გავაკეთე ხოლმე ზოგ თამაშზე gameplay, მაგალითად Subnautica Below Zero-ზე, ზუსტად არ ვიცი, ვერაფერს ვერ გეტყვით დაწყლებით, გარდა ზუსტად. ვიცი რომ გადავიღებ Resident Evil 2-ს, იმედია დავხურავ, არ ვიცი, ვეცდები ყველანაირად. ასევე გადავიღებ Far Cry New Dawn-ს, რატომაც არა, ერთი ვიდეო იქნება ალბათ, ერთ ვიდეოს ავტვირთავ, იმიტომ რომ რავი, საქართველოში არავის არ უდევს Far Cry New Dawn-ზე ვიდეო. და რავი, უბრალოდ ერთი ვიდეო, განახებთ როგორ გამოიყურება, გავერთობთ ცოტას და ხო, ვეცდები რა შეიძლება ახალ თამაშებზე გადავიღო ხოლმე ვიდეოები და არა სულ Roblox-ზე. რა თქმა უნდა, Roblox-ს დავდე, უბრალოდ ნუ ცოტა იშვიათად, ცოტათი. ოკეი, ოკეი. აკაი. მე მგონი ხო, ვეცდები სუბტიტრებს დავადო აქ, არ ვიცი. ლაპარაკი არის? ოკეი. კაი. კაი. აჰა. კაი, snooze. რა დავაწვე? ალო? აჰა, მაუს. ოკეი, snooze. ოფ. snooze. ალო. What the f- tab. აჰა, ეგა. ოკეი. ეს მაგვიზარა ალბათ, ხო? ოკეი. ო რა? გადა გადაიტეხა ხელი. ოკეი, აქ რა ხდება? ოკეი, PDA. დიდი ხანი არ მითამაშია ეს თამაში. ოუ, ჩემი თანსაც. ოკეი, კაი. ო, რა მაგარი, აკვარიუმი და რაღაც. ხა, უ, ეს მე ვარ. ოკეი. შავკანიანი პერსონაჟი. Nice. თანგოგო. პინგვინები არ. ხო, აი ეს ნახე, ეს cover-ზე. ძალიან მაგრა გამოიყურება. აი ეს არის ნისკარტი, თუ არ ვცდები. და არ ვიცი, სანუსნაური აგებულობა აქვს და ანუ სხვა სამყაროში ხავათ ჩვენ და ეხლა მაგითოა ესე. და როგორც ჩანს, ესენი პინგვინები არიან, ზუსტად არ ვიცი. კაი. ოკეი, აქ არაფერი დიდი. კაი, გარეთ გავიდე თუ რა გქონდა. ოკეი, ლეტ, ოკეი, ლეტ ბიჩ. გადაგადა. ოკეი. ნაის. დიდი ხანი არ მითამაშე კონტროლების საერთოდ არ მახსოვს. და ხო, არ ვიცი, წყალშოდი ჩავალ ეგეც არ ვიცი. კაი, აქ ოკეი, რაღაც ესეთი ადგილი გაკეთებული. და ეს უბრალოდ არ ვიცი როდის ხდება, ანუ იმ ადამიანის ის ადამიანს რო ვიყავით და მე რო გაიქცა ამ პლანეტიდან თუ მანამდე, უბრალოდ არ ვიცი, ვინც ისი დაწერეთ კომენტარებში. კაი, ეს უ ეს ის არის, აუ აღარ მახსოვს სახელები არაფრის საერთოდ. ანუ სტრაფად რო დადიხარ ხოლმე, დადიხარ დაცურავს ყალში, აი მაგისთვისა. კაი, ძალიან ლამაზად გამოიყურება, გრაფიკაც მომეწონა თავიდან რო ჩავრთე თამაში. ანუ შევედით და ანუ გადავამოწმე გრაფიკა როგორ გამოიყურება. ოკეი. Hi Sam. We lost contact with Jeffrey's up at the research site. Okay, I'll check it out. Understood? You know, the formal bit's cute, but we've shared a room. Would it kill your career to act like we'd met before? Robin, you know these conversations are monitored. I don't care who knows it's cute. I've been here 2 weeks, we've hardly spoken. Because you went straight to the planet. Find Jeffrey's, chat later. Yes, ma'am. ოკეი, ანუ სემი ქვია და ვიღაც ვესპერს. ოკეი, ამის აღება შემიძლია? არა, ოკეი. ვესპერს ველაპარაკეთ, არ ვიცი ვინ არის, ალბათ აქ რაღაცაზე მუშაობთ, აქ ჩამოვედით, რომ გვენახა რა ხდება აქ და ასე შემდეგ. აქ ჩახტომა მე მგონი კაი იდეა არა, ამიტომ არ გვინდა. თუ იქ უნდა გადავიდე, არ ვიცი. აქეთონაც ავიდა მე მგონი. კაი, გრაფიკა მე მგონი შეცვლილია, ამიტომ თამაში არის სხვა. ანუ არ არის ეს რაიმე DLC ან რაიმე მსგავსი, არის აი განსხვავებული თამაში, ჩვეულებრივად ცალკე უნდა ჩაიწერო. და ხო, რავი, გრაფიკა შეწყო. კაი, ნუ შე რამეს ვიზამს?
Okej, arginet. Stop, please, okej. Tak ma dusna ori ad gilia. Ho asewe, tamas ro dahurao, subnodigas, subnodigas tura ori, razgen da uzahet. Anu, rodisac mi prina ho maldit, chans eseti antraktidis nadzeli, anu, kak enul nadzeli, antraktik da arari es, vitsi, im toros ho asam garo shivot, jada. Amidom ho, ეს ნაწილი ჩანდა და ალბათ მაგან დაასპოილერა რომ შემდეგ კიდე რაღაც იქნებოდა ამ თამაში ახალი დამატებული. კაი, ოკეი, ეს რაღაც მახსენებს დამდვილად იმას, რა ქვია, უცხო პლანეტურ რაღაც ხომალდის ჯანდაბას. ოკეი, რაღაც უცნაური ხმები კი გამოსცემს. ოკეი, აკ უუ, ოკეი. ძალამაზია. არეკლის რეჟიმი ультраზია დაყენებული, RTX ონია. კაი, წავედით აქედან. ძალამაზია. კაი, აუ და მოვედით უცხო პლანეტურ ადგილ. რა თქმა უნდა, სამნოტიკაში ყოველთვის არის ხოლმე ეს რაღაც ჯანდაბა ხომალდი და უცნაურს ხდის უფრო თამაშს. ანუ უცხო პლანეტაზე ვართ, მაგრამ მაინც, კაი. ნუ აქ შესვლა კაი იდეაა, ვითომ. მაგრამ ზუსტად ამისთვის შემოვედით, ამიტომ ჯანდაბას. ოუ, ფიდე. ოუშ. ოუშ, ნო, პლიზ, არმ. How do you know my name? I come in peace. Sam. The building just powered up. It spoke to me. Are you safe? Oh my god. It's never done that before. I'm fine. No sign of Jeffries. I've got an electrical storm on the sensors. Oh! What the hell? I think it's already here. Oh, what a storm here. That cabin isn't stable. I want you to get back to... Sam? Oh, what a... Damn it! Guy, stormy modis da qualperi kargat darikteba. Okay, amis gageba shemeli ak gaslo, mara is tablet imcherdeba amistvis amis gasagebat. Guy, mitkhra bolos sitqebi iqo misi ro ukan dabrundio sadgas, anu ukan aket, ar vitsi. Okay, dabrundet ukan. Guy, stormy sma ukve mesmis. Aha. Guy, imedi es ar chamoingreva es tlian istoria qamebi vart. Okay, gaviset. Oh, okay. Okay. კან თავი ესე ჩამოინდეს. კაი. ჯანდაბა. უკან წესვლაზე რა ლაპარაკი იყო? აქ როგორ ავიდე? ხსად გავიდე. აქ გავზრდეთ? ოკეი, ვერ ძრები. ოკეი, ნაის. შენ უმიყურებ ეგრე. აუ, იქ რაღაც ესეთი რაღაცები იყვნენ. რიპ. რიპ ჩაში. აქ უნდა ავიდეთ. ოკეი. ნაის. ო, არა, ნაის არა, თემო, საშინელება ჯანდაბა რა ამინდია ეს? Okay, below zero გასაგები რატომ ასკვია ამ თამაშს. Okay. Чё, კიდე რაღაც არ ჩამოინდეს, თორე ჩათვალეთ კომანდი ვართ. კაი, აქ უნდა შევხვდეთ. აი, ნელა, ჰოპ. კაი. დემეჯი არ გვინდა ჯერჯერობით. კაი, არ ვიცი როდის შევხვდები წყალში, მაგრამ ალბათ მალე იქნება. მეტი ეს კინული არ ჩატყდება. Okay, მე ნელა ჩავიდეთ აქ, არ გვინდა დემეჯის მიღება. Okay, nice. კაი. არ ვიცი ეს შტორმი საიდან მოვიდა, აზე არა ვარ. მაგრამ რაც სხვა მხრიდან აი ის იქ არის ჩვენი ის რა ქვია სახლი არა ბაზა რავი ხო ბაზა ო რი ბაზა ჩაჩი რამ შვიდად მოვიდა ამ ხელა რიპ ო არა why can't we be friends ბაზა #grip ბაზა კომენტარებში #grip ბაზა ო ოკეი ნელა, ნელა. კაი. ო, მაინც ჩავარდე. ოკეი, პირველად ჩავდგით ფეხი წყალში და საკმაოდ ცივია ალბათ როგორც ხვდები. კაი, აქ ვერავალთ, ვერანაირად. ეს რაღაც ჩამოვარდა, არ ვიცი ეს რა შვებოდა, ალბათ რადიო სიგნალს გვაძლევდა, არ ვიცი ზუსტად. მაგრამ ხო, აუ, წყალში ვარ, ეხა გამახსენე, ჯანდა მალე. კაი, ანუ ამ PDA-ის ლაპარაკს არ გადავთარგმნი ხოლმე, უბრალოდ რა ვიცი, ანუ თამაშს მასწავლის უფრო და ანუ რეალურ ლაპარაკს გადავთარგმნი ხოლმე, ეს რა არის? უუ, ნაის, ეს რაღაც ახალია. ოკეი. ანუ ამას თუ ავიღებ, მაძლოს ჰაერის, ოკეი, ჰაერია, ანუ ჰაერი რა ოქსიგენ ჟანგბადია იმაში რა ქვია, მაგ ყვავილში თუ რა ჯანდაბაცა. აგაც შემელია რა. ოკეი, ნაის, მალე ჩადი, მალე. უფრო სწრაფად გავსურავ. სიგლაიდი, მე მგონია სიგლაიდი ქვია იმას, თუ არ არის. ოკეი, სადღაც გამოვცურეთ. მაგრამ ბაზა გვამია. არ ის ვესპერი არ ვიცი სადაა, წაღან რო გელაპარაკებოდა. ოკეი. უ, პინგვინები. Yes! რა მაგარია. პინგვინები. ო, პინგვინები. არა, ცოცხალი. ადი, ადი რა მინდა რომ ახლოს მე ვიდე. ჯანდაბა, როგორ ავიდე? ახტი რა. ადი. No, როგორ ავიდე? Yes, ეგა. გადახტი.
Oh, oh magari ya. Magari ja. Sa magari dizajn je tu model liberalic. Ja pa dobro pričam je. Oh. Igraju. Moj pere. Ovo sa oči, jedra ga se u cnavu ima zrob. Oh. I copy. I'm out in open water. Stay where you are. I'm sending a rescue shuttle. Kamoš. I'm okay. I just need shelter. Fine, I'm sending a temporary habitat instead. Oh. Look up. Thank you, Sam. Call me when you get there. Играй, хавай. Я говорил пингвин. Окей, is I'm a sack zone. Is how is how a supply drop it to that janda Fortnite. Я ту ара арвиц. А, кай, хо асеве цэрангас ко чамуфрина зе. О, ту эса. А, эс ари. Ис ра ари. А зеро. Кай. А, ану эс рагац амаш икнеба албат сиглайдери. Имеди, арвиц. Хо ану ис рагац имито чамоварда цэган пингвини. Ро early access-и ану ахали ჯერჯერობით ახალი თამაში და ანუ ბევრი ფაგები შეიძლება კონდეს, ამიტომ მაინც რო ვიცოდეთ ეს ყველაფერი. ოკეი, ძალიან საყვარელია ეს არსებები. კიდე არ ვიცი რა არსებები იქნება, ვიცი რომ რაღაც მონსტრი არის, კიდე რაღაც ჟანდაბა, რა თქმა უნდა. რიპერი არ ვიცი თუ არის ისე ამ ანუ ამ ვერსიაში, ამ საბნოდიას ვერსიაში, ამიტომ ხო ნახოთ რა იქნება. კაი, მოდი ავიღოთ ეს supply drop-ი ესე ჭყალებში, Fortnite-ი. და ხო, ოკეი, მივიდეთ. Oh nice. Nice, nice, nice. Okay. Oh, okay. Guy. I'm sure I'll be back. Save it, huh? See how much to say. Oh, to Ara. Okay. Ah, okay then. Hey, God. Ah, this is never change my buzzer. I'll be sure it's. Oh, I'm Danny Khan. Yes, man. You saw me in the kitchen. I'm in the tra. The habitat. Any word on Jeffries? Nothing yet. Oh, well. And the facility? It said my name. I need to know why. I know. Make something to eat. Get equipped. Oh, sorry. Will do. Guy, რაღაც გააკეთე და შეჭამეო. რა გავა აა, კაი, თევზი გვინდა. თევზი. ოკეი, გადი. ოკეი, გადი აქედან. აა, კაი, რამე ვიპოვოთ და შევჭამოთ. ბუმერანგ, მოდი. აი, მახსოვს სახელები მაინც. აა, ოკეი, ეს რა. ოკეი. აი. აუ, ეს bladderfish მაგარია. ეს bladderfish არის საუკეთესო ის, მე მგონი. თევზი თუ რაცა. თევზები არიან ესენი, არ ვიცი რა, რას ეძახიან ამ პლანეტაზე ამათ. აა, ხო, იმიტომ რომ შეწვა შეგელია და შეგელია წყალიც გააკეთო მისგან. ცოტა უსაურია, მაგრამ მაინც. აა, კაი, შევიდეთ ხა აქ. აა, დავკრაფტოთ კი და შევწვათ cooked fish. აა, მოდი, იყოს bladder fish არ დავკუკოთ. აუ, ეს ჯობია. იმიტომ რომ bladder fish წყლისთვის გამოიყენებ. ძალიან მომენატრა ეს ყველაფერი. Okay, déjà vu. I just been in. Okay, hope fish it's. Pare. აუ, არის ძალიან ბევრი დავკრაფტე. კი არა, შევწვე ჯანდა ბრა დავკრაფტე. Fortnite. აა, Fortnite არა. Okay. კუკტ კიდე შევჭამოთ ჯანდაბას, არ მინდა ეს გაფუშდეს ყველა. ეგ არის, შევჭამეთ, ეხა რა ვქნათ. Sam, კიდევ მინდა რამე. აკ, რაღაც supply-ია, მეტი არაფერი არის ამაში, რომ მომცეს. ცარიელი ვარ უბრალოდ. აა, ესენი შემელია რომ დავკრა. კაი, შემდეგი ჩემი მისია რა არის? კაი, წყალი დავკრაფტოთ ბარემ, მაინც კონდეს. აჰა, ესეს. კაი. აა, გარეთ გავიდეთ და უფრო შევამოწოთ აკავრობ დავთვარიელოთ რა ხდება. კაი, აა, უუ, ოკეი, ის რა არის? იმოცხოვანდების ბაზა, ალბათ, არ ვიცი. კაი. კიდევ აქეთ წავიდეთ, აქეთ რა ხდება, გავიგოთ. აა, სიგლაიც არ ვიცი, როდის მომცე. ო, ეს რა არის? აა, ო, ოკეი, ცოტა უცნაურად გამოიყურება, როგორც სხვა ყველა არსება. აა, ოკეი, კეთილია, ამ ჯამს. ო, ო, ეს რა არის? უცხოპლანეტური ისინია? აზერორ. სატვარტე. კაი. ცოტა უკვე მეშინია ცოტათი. იმიტომ რომ არ მინდა ეგრევე შემახდეს, ახლა უკვე რაღაც მონსტრები და ასე შემდეგ. კაი, მათ ზევით ავიდეთ. ესე არის ხოლმე, როდესაც ხალხს აქვს წყლის შიში, ანუ წყლის ფობია. აა და როგორც ჩანს მე არ მაქვს, იმიტომ რომ იმდენად არ მეშინია წყლის, თუ შიგნით მოსტი არა, რა თქმა უნდა, იქ თავისთავად ხო. კაი, არ ვიცი სად მივდივარ, მაგრამ არ ვიცი მოკლედ რა გავაკეთოთ. აა სადმა წავიდე ეგც არ ვიცი. ა და აქ არ მიჩვენებს ინვენტორი. ა voice log-ი ესენი არ გვინდა. Ну, Sam-მა მითხრა, თუ Sam მე ვარ ჯანდაბა. Whisper-მა მითხრა, რომ საჭმელი გაიკეთეო, ეგ გავაკეთეთ უკვე. Ultra. Guy ესენ თქვენ წაიკითხეთ ამ საკითხს არ ვაპირებ. ა უბრალოდ ძალიან ბევრი დროს წაიღებს, ძალიან დიდ დროს. ის რა არის? Oh no. ეს რა არის? ორი წამი არ დავიხშო. ეს ხაზი რაღაც რა არის?
ამ რაღაც წყლისფერიც იცვლება და ეგ არის მომასწავლებელი არ არის, იმიტომ რომ იმ თამაშში წყლისფერი რო იცვლება და იცოდი რომ უკვე დარხეული ქონდა და რაღაც მონსტრებთან მიდიოდა. აკე მათ ბაზაზე ესე რომ ჭყალებში. ოკეი, ძალიან შორს გამოვედი მე მგონი. თან გამდება. და ზე არ ვარ აღქნა. თან საითონ წავიდე. ოკეი. აი ეს რა არის ახაზია? არ ვიცი. მოიცავა ხავხდე თუ შემიძლია. კაი. ისევ ეს პინგვინები. წვიმს ხო? ჯანდაბა. რა ამიდიეს რა არის? ნაის და სწესი. ოკეი, აუ ნო, მოიც ზევითადი. არ მინდა აქ ჯანდაბა. კა, ოკეი, ეს რა არის? ოკეი, უკვე მეშინი რაღაც რაღაცების. ალბათ ჯობია ჯერჯერობით ვიფიქროთ გადარჩენაზე და შემდეგ მოგცემენ ალბათ რაიმე ინფორმაციას იმ რამეზე რომ გავაკეთოთ. ქრიფოინ ამის ავიღებ. ყოველ შემთხვევაში რადგანაც არა, ოი სოფოლი მაქინა დარი. ოკეი, რამ ინვენტარი. ოუ, ოკეი. საკმაოდ ნორმალურია. ძალიან პატარაც არ არის. არც მახსოვს რომ ხელა იყო ადრე ინვენტარი. ამიტომ ხო ესე დაუბრუნდები ხა აქ. ნახავ რა ჭირდება სიგლაიდერს დაკრაფტოს, იმიტომ რომ როგორც ჩანს არმაძლოვენ უფასოდ. არმაძლოს ის ვესპერიტუ, ჯესპერიტუ, ჯასპერიტუ, ჯანდაბაც არის. და არ მიდროპავს. ამიტომ ხო ჯავია ჩემი დავკრაფტო. კაი, ეს რა არის რესურსები? სილკონ რაბერი, ხო, ეს დამჭირდება. cooked fish ეს არ მინდა, აი ესენი მინდა. survival knife, silicon rubber, შეგვიძლია დავკრაფტოთ ესეც ასე. ოკეი, ანუ ეს creep wine გჭირდება მაგისთვის წითელი თან განსხვავებულია. fins, აი ეს დამჭირდება. მაგრამ ის მინდა, survival, ჯერჯერობით რა თქმა უნდა, fins ჯობი, იმიტომ რომ მალე გავცურა წყალში. კარგი, კიდე შემიძლია ამის და კი, ოკეი. საკმაოდ ბევრი წამოვიღე, წეს ბევრი შემიძლია დავკრაფტოთ. ამიტომ ხო, კიდე რა გვაქვს აქ? fins-ი აღარ გჭირდება, აქ რა არის tools, sigliderი მინდა. სიგლაიდი თუ ხო სიგლაიდი არ ვიცი. ვატერ არა ეს არ გვინდა. equipment. ვერ დავკრავთა სიგლაიდს. ბატარია. არ ვიცი. სტან აის მინდა კიდე. ტიტანიუმი გვინდა, first aid kit-ი, ორ წამი. რაღაცები უნდა დავაკვირდე აქ თორე ისე ვერ დავკრავთა ვერაფერს. ტიტანიუმი დამჭირდება ელემენტის სკანერისთვის, სკანერი მინდა. სკანერი უფრო მინდა. ოკეი, სკანერისთვის ავაგროვოთ ახ მასალები. ელემენტის დასკრაფტოთ რა მჭირდება. ოკეი, რაღაც უცნაური სცენარე, ribbon plant-ი და კოპერორი. ოკეი, კაი, მოდი წყალშავიდეთ უბრალოდ ახ, იმიტომ რომ სხვა მეტი გზა არ არის და შევამოწმოთ აქ კიდე რეები ხდება. და ხო, საკმაოდ განსხვავდება წინა თამაშისგან ეს სამნოტიკა. ოპ, რაღაც დამეჯა ხა. ეს სამნოტიკა, იმიტომ რომ განსხვავებული თამაშია, როგორც ვთქვი. და ხო, კაი, ნახოთ აბა რა არის აქეთ. კოპერი მინდა. ეს კვარცს წავიღებ, რადგანაც არა და მე რაიმეს დავტრუპავ, რა ვიცი. მაგრამ ხო ასე ფლეშლაიტიც კარგი იქნებოდა, აქ ვერაფერს ვერ ხედავ, ძალიან სიბნელეა. ესენი ავიღოთ კვარცი. კოპერი არც ვიცი სად. აა, ეს მინდა, ეს მინდა. კაი, ეს ორი სალი. აუ, ნო, მოიცა. მალე. აუ, კოპერი დავინახე მე მგონი. კოპერი რა, ქვა დავინახე, მაგას რა გადახავ რაღაც იქნება შეგნით. ეს ასე ამ ის უნდა ჩავიდეთ ახლა მალე ქვევით. აუ, სად იყო? აქ იყო მე სადაც. აქ იყო ძალიან ქო. აჰა, აკა. აიგა. Yes, copper. Nice. კაი, დავბრუნდეთ უკვე თუ რა გავაქცევ? არა, მოდი დავბრუნდები და მეგონა სკანერს დაკრაფტო უკვე შემელია. ოუ, ეს რა არის? Siglite fragment-ი. Nice. უკვე ვიპოვეთ ის რა ქვია. Sigla რაღაც ჯანდა Siglite-ისთვის ნაწილები. ანუ ესე იგი სკანერს ავიღებ ხა, მაგას დავსკანავ და მე რა შემეძლება ალბათ მაგის დაკრაფტო. კაი. ავიღოთ ელემენტი, მოდი. ეს ასე. ოკეი, სკანერი. სად არის? კიდემ ჭირდება ტიტანიუმი, ჩანდაბა, ტიტანიუმი არ გვაქვს, ხო? გლეს ბრიგანდი. კაი, ჯერჯერობით ტიტანიუმი არ მაქვს, ამიტომ მოდი ქვევით ჩავალ. არ ვიცი, ქვაში შემილია მისი პოვნა თუ ისეც არის, არ ვიცი უბრალოდ, ამიტომ მაგასაც დრო დაჭირდება ეხა მოსაძებნად. ქვარც აღარ ავიღებ, ჯერჯერობით არ ჭირდება, იმიტომ რომ ქვარცი ყველგანაა, როგორც ჩანს. ხო, აი გამოკვეთილია ესენი, უფრო კარგად ჩანს. ნუ ეს ქვარცები და მარტო ის საშუალო. კრიფაინი, ამას ამის მოჭრა შემიძლია მე, მაგრამ დაჯობით არ მინდა. ეს რა არის? კაი, თევზი უბრალო. ეს აჰა, კაც კიდევ ერთი სიგლაიდ ფრაგმენტი. ანუ ბევრად გელს ყრია. ოკეი, კაი, ვეცდები ვიპოვო ეხა ტიტანიუმი თუ რა წერქვა. კიდევ სიგლაიდ ფრაგმენტი, ძალიან ბევრი ყრია აქეთ იქით. მე ალბათ ოკეი, აკაც ყველგან არის. აი, ამიტომ მინდა ეხლა ის რა ქვია, სკანერი. იეს, ტიტანიუმი. ერთი მჭირდებოდა, არ ვიცი უბრალოდ. ორი ცალი მაქვს. რაც ისეთი ადგილია, მე მგონი ჯობია კიდე რაღაცები ნახო, იქნებ იყოს რაიმე. არე, არის თუ არა? ო, ეს მინდა, ეს მინდა, წავიღოთ ეს. მჭირდება. კაი, აა, ოუ, ნო, მე გასასვლელი.
ამას ავიღებ. ძალიან ბევრი რაღაც მოავიღე. მოიც მალე ხა. ეხა არ უნდა მოკვდე. ჯერ ადრე ასიკვდილი. ჯანდა მალე. Okay, nice. კაი, ო, ცოტა შორსავედი. ანუ ეს ისეთი თამაშია, აი რო გახვა წყალში. ანუ თავგადასავალი, რო თავგადასავლებს რომ მოიწყო, რომ მოძებნი რაღაც რაღაცებს, ნენელა ძალიან შორს გადიხარ ხოლმე წყალში. როგორც ეს ცხოვრებაში ისე. Okay, მოდი ხო ტიტანიუმი გვაქვს, tool scanner. Yes, როგორც იქნა, ეხა სიგლაიც დავკრაფტავთ. იმიტომ რომ ორი ცალი უკვე გზაში შემხვდა. კაი, აუ ესე ფლეშლაიტი ძაა მაგარი იქნებოდა, მაგრამ ნუ კაი. კაი, სკანერი მაუს მარჯვენა ღილაკით არის. აი დავკრაფტოთ რა და დავსკანოთ ეს ფოდიში. აა, კაი. Bladderfish-ი, გასაგებია, ვიცით ეგ. კაი, ეხა ის ვიპოვოთ სიგლაიტ ფრაგმენტები. Prefines დავსკანოთ აბა. ეს გვეტყვის. აა, ნუ ხო პრინციპში არ გვინდა ეს სცენარების დასკანვა, უბრალოდ ტექსტებია მისი თუ რა რისი შემადგენლობა ფაშია ალბათ არ ვიცი. ო, რაღაცა არის. კოპერი, nice. მეც ასე ვითავინე, თორე უკვე და ო, hello. Nice. მეც აა, ნო, ამით. მეგარ ტიტანიუმი, nice. კაი, ეხლა ვერ ვიპავი მაინდამაინც სიგლაიდის ფრაგმენტებს. ხო, სწორია სიგლაიდი, არ ვიცი უბრალოდ. აი, ერთი ვიპავე მე მგონი. მაგრამ ბევრი ის არის, აქ ქვები აქვს და მომწონს. სხვა რაღაცა ვიპავ, ჯან, როგორ იყო სხვა რაღაცა? წეგან რამდენი იყო ეს? გრავტრაპი, აუ ეს ძალიან მაგარია საკვების მოსაპოვებლად. ანუ მაგნიტური რაღაცა არის და იმებს იზიდავს, რა ქვია, ცხოველებს რაღაცა და თევზებს. კაი, კიდევ ერთი ვიპოვე და ალბათ უკვე დაკრავთა შემეძლება ამ გრავტრაპის, ხო? თუ 2 ცალი თუ 3. ეგ არის 2 ცალი დომებია. ეს კარგი, ეხა ის მინდა სიგლაიდი ჯანდა. აი, არა, ისევ ეს გრავტრაპი რამდენი აქვს? ამის აღებაც შემეხო შემიძლია. რაღაცას მაძლოს. ო, ნაის, ტიტანიუმი თუ არ შეები, ხო? კაი, ხო, ეხლა გვინდა სიგლაიდი. ეხლა ნახეთ, ეხლა ვერ ვიპოვე მაინდა. აუ, ეს ძალიან ქვევით არის. ეს ადგილი. ო, ეს. ძალიან ბევრი ქვა აქვს. ოქსიგენი. ოქეი, ეხლავე, მალე აიღე. ნო. მალე. აუ, ძალიან ქვევით ვარ. ხო, მიშველ. I'm dying. ნო. ნო. Yes. ვაიმე რა გადავრჩი. ჩანდა, ბაკინაღა მოკვდი. ნო, ძალიან ქვევით ჩავსულა. აი ვერც ხვდები რომ ძალიან ქვევით ხარ. გზევით კი გიჩვენებს რომ ამდენი მეტრით ქვევით ხარ, მაგრამ მაგდასაც კი არ ვაკვირდები მე. ჩანდაბა, აი სიგლაიდი ვიპოვოთ ახლა, მე მიშველეთ რა. და როგორ შანს გათენდაგე, როგორც იქნა გათენდა. უფრო. აი სიგლაიდი გვინდა ახლა. აუ, what the? რამდენი რაღაცა გვაქვს უკვე. Nice, guys, სკანერი ამოიღე და ვიპოვოთ ახლა სიგლაიდი. იმდენი რაღაცა არის აქ, რომ რავი, უკვე ყურადღება გადამაქცა. არც ვაკვირდები ბევრ ამას. კაი, ჩავიდეთ და გადავამოწმოთ ხა აკაურობა. და იმედია ვიპოვე სიგლაიდსაც. ო, ნაის, როგორც იქნა სიგლაიდი, ხო, სწორად ქვია. სწორად დავარქვია, როგორც სწორად ვამბობ. ოკეი, მოვიღოთ ეს. აა, კაი, ეს ერთი ცალი გასაგებია. კიდე გვინდა ხა. ო, აა, ეს არა. აა, ო, აქ რაღაცა არის. ნაის, სიგლაიდი ერთიც და კიდევ ერთი მჭირდება თუ არ ვცდები, ხო? აა, კაი, კიდევ ერთი სიგლაიდი გვინდა ეხლა. Hello, კაი, გრავტრაპი არ გვინდა. ტიტანიუმს კი მაძლევს, მაგრამ მაგის რო არ გვაქვს ხა. ეს ავიდეთ, წევით. მალე. ოკეი. ო, ნო, აი მე. ჩანდაბა. მე ამა დავსკანავ ორი წამი. ვოპ. ეგარ, კაი. ეგარი. აა, დასკანა. Penguin-გი. ოკეი. დაბი და გადავამოწოთ აბა Penguin-გი. აა, ოკეი, ნახოთ წავიკითხავ ამას. Ну, акаури арсеба, моклад, bird like creature, I don't. But ჯანდაბა. ჩიტის მაგვარი არსება, როგორც ხო, რეალურად. Okay. აა, კაი, სიგლაიდი, ჯანდ, კიდევ ერთი სიგლაიდი მინდა. ეს რა არის? ეგ არის, ხო? კაი. ეს. იმედის მალე. როგორც იქნა სიგლაიდს დაკრაფტო, ჯანდ, სად არის ჩემი ისა? მალე, აუ, 150. კარგი, crafting-ის დრო არის. Okay. Nice, სიგლაიდი. ეხა ამისთვისაც გვინდა რაღაც რა, ოკეი, ელემენტი. ლუბრიკანტის დაკრაფტა შეგვიძლია, copper wire-ი არ ვიცი როგორ უნდა დაკრაფტ სამაგიეროდ. აქ არის? უ, შეგვიძლია. კაი, ეს ერთი. აი, კარგი ვქენი, ანუ გზაშიც რა ავიღე რაღაც რაღაცები, თორე ეხა არ გვექნებოდა საკმარისი რაოდენობის ის. კიდე რა გვინდა? ხო, ეს ყვითელი რაღაც ლუბრიკანტი, ეგ არის. ესეც ასე. და ესე ჩვენი სიგლაიდი. ეს. Nice. პროგრესი გვაქვს, რაც თავარია პირველ ეპიზოდში. ოკეი. Ну, თუ რა თქმა უნდა გინდათ ამ თამაშზე ვიდეოებს, რა თქმა უნდა. და ის ესე იგი, სიგლაიდი, ჩვენი პირველი უდიდესი პროგრესი, რაც გვექ
ქონ და დღეს დღევანდელ ეპიზოდში და რა ვთლიან თამაში ალბათ. და ხო. I'm cold. I lost all my gear and I'm no wiser to what's going on. But I'm alive. I can't authorize another drop. Hold on. There's an emergency cache. კი, მაგას ხედა. Since the scouts landed 6 months ago. Could be useful. Send me the coords. On your HUD. კაი, ესე იგი, ნუ ამის ლოკაცია გავიგეთ, რაღაც supply cache-ია, რაღაც supply, ალბათ supply drop-ი. არ ვიცი. და მაგას ნახავთ შემდეგ ეპიზოდში და დღეს ესე იგი დაგემშვიდობებით, იმედია რავი, მოგეწონათ Subnautica Below Zero. მე ძალიან ვისია მონე ამ თამაშით. და რავი, თუ გინათ რომ გავაგზავნო და გადავიღო და სერიებად ვაქციო ეს თამაში, როგორც ადრე, აუცილებლად დავიმიტოთ ლაიქი. როდესაც ნახავ რომ ბევრი ლაიქი ექნება ამ ვიდეოს, იმით მიხვდები რომ მართლა გინდათ რომ გავაგზავნო ამ თამაშზე ვიდეოების გადაღება. ამიტომ აუცილებელია თქვენი ერთი ლაიქი, თქვენ რო ჩასკროლოთ და დააჭიროთ იმ ლაიქს. ამიტომ თხოვთ და დალაიქეთ, იმიტომ რომ მინდა რომ მართლა გავაგზავნო ამ თამაშზე ვიდეოების გადაღება. ვინც ახლა მეერთ ასე აუცილებლად გამოიწერეთ არხი, შემდეგ დააჭერთ ზარის სიმბოლოს ათარ გამოდავთ ვიდეობები და სტრიმები და ყავთ პირველი მათზე. თქვენ დიდი გეიმსებს გისურვებთ, წარმატებებს და ნახვამდის.